მართული კოალიციისა და არასაპარლამენტო ოპოზიციის გადაკომპლექტებული ჯგუფი საარჩევნო სისტემაზე მუშაობას იწყებს. მთავარი საკითხი კი, რასაც არასაპარლამენტო ოპოზიცია დააყენებს, საარჩევნო სისტემის უკვე 2016 წლისთვის ცვლილება იქნება. თამარ წიკლაური ესაუბრა მხარეებს, დაზუსტდა თუ არა თამარ პირველი სამუშაო შეხვედრის თარიღი. 2016 წლის საპარლამენტო არჩევნებისთვის მაჟორიტარული სისტემის გაუქმება და წინა საარჩევნო გარემოს გაუმჯობესება, ეს იქნება ის ძირითადი საკითხები, რაზეც 22 მარტიდან ინტერპარტიული ჯგუფის 4 წევრითა და მართველი კოალიციის წარმომადგენლები დაკომპლექტებული სამუშაო ჯგუფი მუშაობას დაიწყებს. ამის შესახებ ინტერპარტიული ჯგუფის წევრებმა მორიგ სამუშაო შეხვედრაზე ისაუბრეს. თუმცა, სანამ საარჩევნო სისტემაზე მომუშავე ჯგუფი შეიკრიბება, ინტერპარტიული ჯგუფის წევრებს კიდევ ერთი შეხვედრა პრემიერ-მინისტრთან აქვთ დაგეგმილი. რაც შეეხება უკვე კონკრეტულად სამუშაო ჯგუფის დღის წესრიგს, ინტერპარტიული ჯგუფის წევრები ამბობენ, რომ მათ 5 ძირითადი საკითხი აქვთ წარდგენილი, რაზეც ამ ფორმატში იმსჯელებენ. ჩვენ 4-კაციანი ჯგუფი ამ სამუშაო ჯგუფში მივდივართ, როგორც წარმომადგენლები ჩვენი ფორმატისა და შემდეგ ამ ინფორმაციას ამ შედეგს მოვიტანთ აქ და გადაწყვეტილებას მივიღებთ ერთად. ყველაფერი დამოკიდებულია პოლიტიკურ ნებაზე და არა დროზე და მოსწრებადობაზე. იქნება პოლიტიკური ნება, იქნება შედეგი. ჩვენ გვინდა რომ მოვნახოთ კომპრომისი, არც მე, არც ჩემი მეგობრები არ უყურებს საკითხს, რომ ახლა აი თუ ბოლომდე ჩვენი ქაღალდი არ გავიდა, მაშინ განწყობილი ვართ დესტრუქციულად. პირიქით, ჩვენ გვინდა რომ მოხდეს შეთანხმება. ხმება. ოღონ საასურველი არის რომ მეორე მხრიდანაც დავინახოთ გადამწყვეტელების მიღებენ პირი. თუ ეს ასე არ მოხდა, აუცილებლად ინტერპარტიული ჯგუფის წარმომადგენლები გაემგზავრებიან ევროპის საბჭოს საგაზაფხულო სესიაზე, სადაც ჩვენ გავმართავთ სპეციალურ პრეზენტაციებს იმასთან დაკავშირებით, თუ რაზე წამოვიდა მთავრობა დათმობაზე და თუ იქნა მიღწეული შედეგი და თუ არ იქნა მიღწეული შედეგი. ძალიან მკვეთრი განცხადებები იქნება გაკეთებული ჩვენი მხრიდან. გარდა მაჟორიტარული სისტემის გაუქმებისა, სამუშაო ჯგუფის დღის წესრიგში განხილვის თემა იქნება წინა საარჩევნო პერიოდით. საპარლამენტო უმრავლესობაში ამბობენ, რომ ხელისუფლება მზადაა დიალოგისთვის და საარჩევნო გარემოს გაუმჯობესების მიზნით კონკრეტული ნაბიჯების გადადგმისთვის, თუმცა ეს შესაძლოა არ შეეხოს საარჩევნო სისტემის ცვლილებას 2016 წლის საპარლამენტო არჩევნებისთვის. კოალიციიდან და პარლამენტიდან მე ვიქნები ერთ-ერთი წარმომადგენელი, ასევე ვიქნები ამ ფორუმიდან წარმომადგენლები, ქართული ოცნებიდან. რაც შეეხება 2016 წელს, ეს გადაწყვეტილება მართველი გუნდისგან მიღებულია, თუ რა სისტემი ჩატარდება, ხოლო დანარჩენ საკითხებთან ჩვენ ღია ვართ, მზათა ვართ. ჩვენ ვიცნობთ მათ მიერ წარმოდგენილ წინადადებებს, მიმდინარეობს კონსულტაციები, თუ რა ტიპის გადადგმა შეიძლება ნაბიჯების შემხვედრი მიმართულებით, მათ თავიანთი წინადადებები შემოგთავაზეს. ხა მე არ ვიცი რამდენად კმაყოფილი დარჩებიან ან არა კმაყოფილები დარჩებიან. ჩვენი მხრიდან მზადყოფნა არის თანამშრომლობისთვის. ჩვენს ინტერესებში შედის პირველ რიგში რომ არჩევნები ჩატარდეს მაქსიმალურად გამჭვირვალედ და სამართლიანად. ამიტომ ყველა ამ საკითხს ჩვენ გულისყურით მოვეკიდებით, განვიხილავთ და არა მხოლოდ იმათ წინადადებებს, ვინც რაღაცა წინადადება აქამდე დაუყენებია, არამედ ყველა დაინტერესებული პირის წინადადებას. საარჩევნო სისტემის გაუმჯობესების მიზნით სამუშაო ჯგუფის შექმნა მას შემდეგ დაანონსდა, რაც ინტერპარტიული ჯგუფის წევრებს პრემიერ-მინისტრი გიორგი კვირიკაშვილი შეხვდა. გმადლობთ, პირდაპირ ეთერში თამარ წიკლაური საუბრობდა.